I voted for a commander-in-chief that is proud of the men and women serving under Georgian flag. დღევანდელი არჩევნით, რომელსაც საქართველოს უმრავლესობა გააკეთებს, ჩვენ საბოლოოდ უარს ვიტყვით სიცრუესა და ძალადობაზე, უკულტურობაზე და მოვძებნით ჩვენ სწორ გზას. Ევროპა და კულტურა. Ეს იქნება პატივიცემა ჩვენი დიდი ისტორიის, რომელიც ჩვენი ყველაზე დიდი სიმდიდრე გახლავთ. Და საბოლოოდ ჩვენს დიდ ოჯახს შევერთებთ, რომელიც გახლავთ განვითარებული ევროპა.